თუ მზად ხარ იმ სიმართლის მოსასმენად, რომელიც ამ ვიდეოში იქნება და მოისმენ, მაშინ დარჩი და ბოლომდე უყურე ამ ვიდეოს. ხარ ცუდად, ხარ სრულ აგონიაში, გული გტკივა განგმირავად, ხარ სრულ აპათიაში საკუთარ თავთან და სრულ ქაოსში და დამოუკიდებელ ენერგიებში, აი ქაოსურ ფაქტორებში. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან რთულ პერიოდს გადიხარ, ხო და შენ ახლა ამ ვიდეოს უყურებ. ამ მდგომარეობიდან მარტივად ვერასდროს გამოხვალ, თუ შენ შენ თავს არ შემოუძახებ და თუ შენ შენ თავს არ ეტყვი, რომ კმარა, მორჩა საკმარისი აღარასდროს მსგავსად აღარ უნდა გედგინოს. და პრიორიტეტად შენ თავს თუ არ დააყენებ არასდროს, ასე დარჩები მთელი ცხოვრება. და თუ გინდა რომ ეს გაშლა, ან მსგავსი გაშლები სამომავლოდ კიდევ არ რეზონირდეს შენზე, მაშინ უბრალოდ გამოდი ამ მდგომარეობიდან და პრიორიტეტად ყოველთვის საკუთარი თავი აირჩიე. მადლობები მერე იყოს საკუთარი თავის სიყვარულიდან.